გამარჯობა თეთერშია დღის კომენტარი 7-ის ნახევარზე, რომელსაც აუძღობი მე მამუკა კარტოზია. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი, ანალიტიკოსი, პოლიტოლოგი, პროფესორი გულბაათ სხილაძე. მოგესალმებით ბატონო გულბაათ, მადლობა მინდა გითხრათ მოგზაურობისათვის. მადლობთ გვენც მოწვევისთვის. სანამ უშუალოდ გადავიდოდით დღევანდელ სიტუაციაზე, ბატონო გულბაათ, მიმოხილოზე მინდა თქვენ გითხრათ, აი მურდღისინ უდიდესი დღესასწაული იყო. დიდი სამამულო ომში გამარჯვების 79 წლის თავი აღნიშნეთ, მაგრამ მოხდა ისეთი ის, რომ ევროპის დღესასწაული დაამთხვიეს, რაღაც საოცარი მეტამორფოზები ხდება ამ ქვეყანაში. სად ევროპის დღესასწაული და სად აი უნდათ ამ გამარჯვების დღესასწაულის, ანუ 9 მაისის გადაფარვა. წყობა ამის გამოც არის, რომ ევროპის დღეთ დააწესეს და აი თქვენ როგორც ერთ-ერთი აქტიური მონაწილე და ამ ბოლო წლებში საქართველოსი ამ დღესასწაულის აღნიშვნის ინიციატორი, მე მინდა ურიოდოს სიტყვა ჩვენს მაყურებელს ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი. დიდი მადლობა ბატონო მამუკა. პირველ ყოვლისა ჯერ ბრწყინვალე შვიდეული არ გასრულებულა და მინდა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მოულოცო ყველას. ქრისტე აღსდგა და როგორც 1945 წელს, ისე წელს დაემთხვა, რომ აღდგომა და გამარჯვების დღე დიდ სამამულო ომში ფაშისტურ გერმანიაზე გამარჯვების დღე მოდის მაისის თვეზე და ეს კიდევ უფრო საზეიმოდ განაწყობდა იმ ადამიანებს, ვინც ჩემთან ერთად და მე მათთან ერთად მივედით ვეტერანთა პარკში, კიკვიძის სახელობის ვეტერანთა პარკში და მივაგეთ პატივი ჩვენს დიდ წინაპრებს, რომლებმაც თავი დადეს, გაწირეს, იცით, აღარ დავიწყებ, რამდენი შეეწირა ომს, რამდენი მონაწილეობდა საქართველოდან და ისინი იბრძოდნენ როგორც თავიანთი სამშობლოსთვის, ისე მთელი მსოფლიოსთვის, მთელი მსოფლიოს ხალხების თავისუფლებისათვის და ფაშიზმის დასამარცხებლად. ჩვენ ეს აქცია ჩავატარეთ ევრაზიის ინსტიტუტმა და ჩვენმა მეგობარმა ორგანიზაციებმა. ოღონდ ახსანიშნავია, რაც ახლა უნდა ითქვას, ცუდი რაც არის, ნუ კარგი უკვე არის ის, რომ ჩვენ თქვათ არ გვიშლის და ვერც დაგვიშლის ვერავინ ამ დღის აღნიშვნას და ევროპის დღე რომ დააწესა, ეს მე მგონი მადამ პრეზიდენტის ინიციატივა იყო თავის დროზე, ეს ქალი ებრძვის ყველანაირად, შეგნებით და შეუგნებლად ყველანაირად ებრძვის ამ დიდ ჩვენს ისტორიას, საგმირო ისტორიას. მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დანგრეულიყო უცნობი ჯარისკაცის საფლავის მონუმენტი, რომელიც არის ვაკის პარკში, იგივე გამარჯვების პარკი ერქვა. და დღემდე ეს არის გადაუწყვეტელი პრობლემა. კარგია ის, რომ ჩვენს თხოვნას მერიამ და მოწოდებას, რომელიც შარშან იყო, იქ სამარცხვინო სიტუაცია იყო, ნაგავში იყო ჩაფლული ეს უცნობი ჯარისკაცის საფლავი და ვაკის პარკში, როგორც მე ბოლოს ნახე, წელ სულ აღებული იყო ეს სამშენებლო ნაგავი, გასათავებული, თუმცა ის არქიტექტურულად, აი რო განახლება მისი არ მომხდარა. ეთყობა არის მაინც ეს დიდი კითხვის ნიშანი, რომ რა უნდა გაგრძელდეს, როგორ უნდა გაგრძელდეს ჩვენი დამოკიდებულება ამ დიდი ისტორიის მიმართ. ჩვენ გამოვდივართ იმისათვის, რომ ეს არანაირი ევროპის დღე არ არის, ეს იყო, როგორც მოგეხსენებათ, მეორე მსოფლიო ომი, ძირითადი ნაწილი ევროპაში ამ მსოფლიო ომისა, თუმცა ასევე ძალიან დიდი ნაწილი წყნარ ოკეანეზე მიმდინარეობდა და სხვა აზიის რეგიონში, ჩინეთში, მანჯურიაში და იქ თუკი ოკეან საოკეანო ბრძოლებში ამერიკას ჰქონდა გადამწყვეტი როლი, სახმელეთო ყველა აბსოლუტურად დიდ ოპერაციაში ჰქონდა საბჭოთა კავშირის გადამწყვეტი როლი. და ჩვენ როდესაც მივედით ახლა აი ამ პარკში, მე შევედი 11-ის ნახევარი ხდებოდა უკვე და ამ დროს თავრობის თავმჯდომარე გამოდიოდა, ნუ მას მოსდევდნენ ჟურნალისტები ესენი ესენი და უკვე რო შევედი შიგნით და რადგანაც ეს ჟრიამული მინელდა თავრობის თავმჯდომარესთან დაკავშირებით, იქ დაისადგურა სრულმა სიჩუმემ.
მოწყენილობამაც კი, ესე იგი, თავი მეგონა იქაც აღნიშნემ სპონტანურ მიტინგზე, რომ პანაშვიძე მგონია მეთქი თავი სადღაც გასვენებაზე, რომ ყვავილებით მივდივართ, იქ ხალხი აწყობს გვირგვინებს და არაფერს, არც მუსიკა, იქ უნდა იყოს სამხედრო ორკესტრი, მუსიკა უნდა უკრავდეს. ვეტერანები კი ორი ვეტერანი იჯდა. და ამ ვეტერანებს გარდა იმისა, რომ არც მუსიკით შეხვდნენ, არც პოლიციაც აღარ იყო იქ უკვე, მე მათ საპატიო ყარაულს დაუყენებდი. ჯერ ცოცხალ ადამიანებს უნდა ვცეთ პატივი და შემდეგ მიცვალებულებს. და დიახ, მონაწილე და გათანაბრებული, ვეტერანთან გათანაბრებული პირები, ის 100 წლის ხალხი, ვინც დარჩა, ჯერ მათ უნდა მივაგოთ პატივი. და ეს გავაკეთეთ კიდეც და იქ იყო ძალიან ისეთი სამწუხარო ინციდენტი იმ პარკში, რომ ამ ვეტერანებს ვიღაცა ნაგიჟარი პირდაპირ იტყვი იმ მენშევიკური დროშით, რომელიც ჩვენ მერე ქონდა სახელმწიფო დროშად რატომღაც აღებული, იმ მენშევიკური დროშით იდგა 100 წლის ხალხთან, თვითონაც ხნიერი კაცი იყო, მაგრამ აშკარად დარღვეული ფსიქიკით, საშინელი შესახედი და ღრიალებდა რაღაცა, რომ გერმანიის ჯარმა გაყარა თურმე რუსეთის ჯარი და რაღაცა არაადეკვატურ ლოზუნგებს და ეს ხალხი ციცით რა არის საზოგადოება, ესე ცხრებად არ უნდა გადაიქცეთ რა. სანამ იქ არ მივედი ჩვენ და ჩვენი ინსტიტუტის წევრები, იქ არავინ ეს არ აღკვეთა ეს უმსგავსობა. პოლიციაც არ იყო. არა, რა პოლიცია არის პოლიცია. მე პირდაპირ მივედი და აი ესე ვთქვათ, ხელის შეხების გარეშე რაღაც ჰაერის ნაკადი შეუბერე ესე ხელები და ღრიალით და ესე ასე ვთქვათ, ცოტა კომიკური სანახავი კი იყო ეს, მაგრამ ნუ კომიკური არ არის, იმიტომ რომ ეს ეხება კიდევ ვიმეორებ ჩვენს ვეტერანებს. 100 წლის ხალხს ედგა თავზე და მათ უშლიდა ისედაც არარსებულ ზეიმს. ანუ იქ ზეიმი არ იყო, მაგრამ ეს დღე მათთვის ხო არის საზეიმო დღე. თუ არ აზეიმებ, ნუ უმწარებ მაინც ამ ხალხს ამ ბოლო წუთებს. და ეს პირდაპირ ამორალური და დანაშაულია. მერე კი მიხვდა ის ნაგიჟად, მე ამათ რას ვერჩი. წადი, მე ვთქარ, სადაც გინდა, იქ თავში ქვაიხალი. და იქ გამოხატე შენი ვითომ პროტესტი. ეს დეტალია ვითომ, მაგრამ ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენთან არ არის ჯანსაღი ვითარება ქვეყანაში, არ არის ჯანსაღი დამოკიდებულება ისტორიის მიმართ. და თუ კი ისტორიის მიმართ არ არის ჯანსაღი დამოკიდებულება, მაშინ მე ვსვამ კითხვას, რა ბაგაჟით ჩვენ ვეპაექრებით და ვეკამათებით ამ ევროპა-ამერიკას, რომლის კმაყოფაზეც იჯდა სუყველა ბოლო დრონზე, სანამ მულტიმილიონერები გახდებოდნენ ეს ჩვენი პარლამენტარები თუ მთავრობის წევრები და დღეს აცხადებენ, რომ დღეს არის თურმე სუვერენიტეტის დრო, ახლა. იყო სუვერენიტეტი, მაგრამ დალოცილო, შენ რო გახდე მილიონერი და ახლა რო ალაპარაკდი აგენტობაზე, მთელი ცხოვრება მათი აგენტი იყავი ამ დასავლეთის ინტერესების გამტარებელი, კონსტიტუციაში ჩაწერე შენ, რომ იმპერატივად რომ უნდა გავხდე ჩვენ ევროკავშირის წევრი და ამით შეუზღუდე შენ საქართველოს დიპლომატიური, დიახ, ევროკავშირი და ნატო და შეუზღუდე საქართველოს და შენს თავს როგორც მთავრობას მანევრის საშუალება, რომ შენ ვეღარაფერს იზამ, თუ ამაზე ხარ მიჯაჭული, შენ ვერ იტყვი ერასოდეს უარს. და ეს ოპოზიციაც ეუბნება, რომ თქვენ კონსტიტუციას არღვევთ იმით, რასაც აკეთებთ ახლა და მართალია ის, იმიტომ რომ შენ თვითონ იგივე ახლა აღარ მინდა ის ანტიდისკრიმინაციული ყბადაღებული კანონი და ახლა გამოდიან ესენი რაღაცა იმ ჰომოფობიური რიტორიკით მათი ენით როგორ აბსოლუტურად გადაშეიცვალეს ხედვა და ეს იცით რა არის, ეს არის ქამელეონის პოზიცია და ეს არ არის დიდი პოლიტიკა. კი, პოლიტიკაში არის ტყუილიც, არის რაღაცა გარდასახვაც არის, მიმიკრია, მაგრამ ეს ის არ არის, რაზეც ჩვენ უნდა დღეს ვლაპარაკობდეთ. ეს არის საზოგადოებისთვის, ქართული საზოგადოებისთვის თვალებში ნაცრის შეყრა და მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ არა კრიტიკა კრიტიკისთვის, არამედ მინდა რომ რაღაცა გაკეთდეს. თორემ მე სულ არა, სულ გავჩერ ვინ მრჯის ამაზე, ვინმე მთხოვს მე ახლა რომ ეს ვილაპარაკო, მაგრამ ჯობს ეს აღნიშნოთ. მე კიდე ბატონო მამუკა აი ამ თემას მაშინ ამ 9 მაისის თემას და მე ვთქვი, რომ ცოცხალი ადამიანებია ჯერ გასათვალისწინებელი და მე მინდა, აი ქარის მელიტონ ქანთარიას ბიუსტი იმ პარკში, კიკვიძის პარკში, რომელიც აბსოლუტურად ჩემი აზრით არაადეკვატურია ეს ბიუსტი. შეუფერებელი არაფერი მელიტონ ქანთარია ეგ არ არის, სინამდვილეში კი რაღაცა ესე ცხვირის მოყვანილობით სახე თითქოს გავს, მაგრამ
მას არც ქართულად როგორ არის ფურაშკა, არც სამხედრო ჩაფხუტი ხო რკინისა, ნუ ქუდი, სამხედრო ქუდი, არც ის სამხრეები, არც ის განმასხვავებელი ნიშნები, ასეთი ბიუსტი არ არის, უბრალოდ ვიღაცა კაცის თავი დევს იქ და ქვევით აწერია მელიტონ ქანთარია და ვინ იყო ეს მელიტონ ქანთარია, არ უნდა ეწეროს, რომ ეს იყო საბჭოთა კავშირის გმირი და რაიხსტაგზე დროშის ამტანი. რა თქმა უნდა, მარტო არ იყო ის ამტანი, მაგრამ ხო იყო ერთ-ერთი. და ამიტომ ჩვენ მივიტანეთ იქ ამ ნეუსტროევის ბატალიონის ფოტო, მთელი აი ეს ვაჟკაცები, რომლებიც იყვნენ და რომლებთანაც ერთად იყო მელიტონ ქანთარია, იმავე ეს მიხეილ ეგოროვი და დიდი მეგობრები იყვნენ, შემდეგ ძალიან განიცადა მელიტონ ქანთარია მეგოროვის დაღუპვა, რომელიც ავტოკატასტროფაში დაიღუპა. და აი დავდეთ ჩვენ ის სურათი იქ და ის შევამყით ყვავილებით. და თვითონ მელიტონ ქანთარია ახლა რატო ახსენე, რომ ცოცხლებთან კონტექსში, რომ მისი ქალიშვილი ქალბატონი ციალა, ერთადერთი შვილი დარჩა ცოცხალი, რომელიც არის უბინაო ქალბატონი და დიდი ხანია უკვე საბერძნეთშია გადახვეწილი. და მე ახლა არ მინდა თქვა, რომ რომელი მთავრობის რომელი თავმჯდომარე ეპირდებოდა უკვე აი ამ პერიოდის მათ, რომ ამ უცნობი მთავრობაზე ელაპარაკო. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა აღარ მინდა გვარი ვთქვა, რამდენიმე პრემიერი იყო და ნუ თავისთავად ამოიცნოს თვითონ, თუ კი ცალია და თუ კი მოუსმენს ჩვენს საუბარს, ან ვინმე მიაწვდის ინფორმაციას. დატოვეს უბინაოდ ქალბატონი ციალა, როგორც გითხარით. ეხლა მე ოჯახთან მეგობრობ, არის ასეთი კიდე საბჭოთა კავშირის გმირი იყო გრიგოლ სებასტიანის ძე სამხარაძე. წელს ესეთი იუბილეა, კიდე 44 წელს ქართული დივიზიამ, ქართულმა დივიზიამ ანაპა გაათავისუფლა. ხო, ერქვა 414 ანაპი, ანაპსკაია დივიზია. ქართულთა მსროლელთა დივიზია. დიახ, დიახ. შემდეგ ეს დივიზია გადასხეს ყირიმში, სევასტოპოლში. და სევასტოპოლიც, სევასტოპოლამდე მივიდნენ, აიღეს სევასტოპოლი და იქ დიდი გმირობები ჩაი, ყველაზე ბრძოლის უნარიანი ქართული დივიზია იყო. რაც შორის არის სევასტოპოლში ბატონო გულბათ მათი ობელისკი, სადაც მე პირადად სათუთათ უვლიან. დიახ, და თქვენიც ეს კარგად ბატონო მამუკა იქ ნამყოფი ბრძანდები. და რატომ გავიხსენე მე ახლა ეს გმირი? იმიტომ რომ მას აქვს, ესე იგი, ის იყო მეტყვია ფრქვევე. თავის შენაერს გაუკვა, მთელი დღე იდგა ტყვიარფთქვევთან და გაუკვალა გზა თავის შენაერს. შემდეგ თვითონ ჩახტა სანგარში, ორი ფაშისტი საკუთარი ხელით მოკლა და აღჭო. კიდე 10 კაცი ტყვით განგმირა. და ამაზე, ნუ ეს ენით აუწერელი გმირობაა, ხო? ამაზე მისცეს მას ყოველგვარი მის გარეშე, ლაპარაკის გარეშე გმირის წოდება. და მისი ქალიშვილი, ქალბატონი დოდო, დღეს არის უბინაო, დღეს კი არა, 15 წელიწადზე მეტია ბინა არ აქვს, რაღაც მაკინაციების გამო განა ვინმე შულმა და იმან კაზინოში კი არ წაგო სახლი. აი ამ უსამა სააკაშვილის დროს ამ სქემებით მაკინაციები დარჩენენ უბინაო. თაღლითური სქემები დატოვეს. და ეს ახლა ეს ოჯახი არ არის ისეთი ოჯახი, რომ აი რომ ეს ჩვენი უტოლუილები რომ შევარდებიან სადღაც დაიკავებენ და არიან და მე აბა მოდი და იქახ. მიეცით ამ ხალხს რაღაცა ბინა. როგორ შეიძლება ქირაში მთელი პენსიები და აღებული აქვს ეს პენსიები, გაკრედიტებული პენსიები და ხალხი როგორ უნდა არსებობდეს, შვილიშვილი გერმანიაშია, წესიერი ძალიან და ის ეხმარება რაღაცას, ქარხანაში მუშაობს მუშად. ასე არსებობს ეს ხალხი. და ახლა ის შვილიშვილიც რო გამოაძევონ იქედან ამ თქვენი ავანტიურების გამო, რო ვითომ აგენტების და გამჭვირვალობა, მაშინ ის ეს ოპოზიციას უტვინოა. ამ კანონისზე უფრო საკამათო კანონია ეს ოფშორების კანონი, რაც მიიღეს, ხო? არ ვიცი პირველ მოსმენით თუ მთლიანად მიიღეს, აღარც ვიცი უკვე რა მნიშვნელობა აქვს მაგას, მიიღებენ ალბათ. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მოვიდეს გონს ეს ხელისუფლება, რომ მას არ აქვს იდეოლოგია, მოდი ამით დავიწყოთ. ის ებრძვის როგორც იმ ლიბერალურ, ულტრალიბერალურ ოპოზიციას, ისე კონსერვატულ ფლანგს, ისე აი ამ სამამულო ომის ხსოვნასაც, აი ესე ცალყბად იმაშובה, რა ქვია, არის თავისებს. მოვალეობის. მოვალეობისთვის მოვლენი დაყრიან ამ ვენოკებს და მაპატიეთ, რა ქვია ქართულად, ხო, ის თაიგულებს და წავლენ.
და ის რომ აი ეს რაც ვლაპარაკობ მე და რაზეც ამაზე არაფერი რა თითქოს ეუხერხულებათ რაღაცის ეშინიათ არც იქეთ არც აქეთ და ეს იდეოლოგიის არ ქონდა ყოველთვის არის წამგებიანი სტრატეგიულად, იმიტომ რომ ის უფრო აგრესიული და იდეოლოგიზირებული ოპოზიცია ადრე თუ გვიან გამოიმარჯვებს. იმიტომ რომ ის არის იდეოლოგიზირებული, მას აქვს თავისი ორიენტირება, მკაფიო და აქედან გამომდინარე ის არის უფრო მოტივირებული და აგრესიულიც. და ესენი მარტო თავიანთი ჯიბის დასაცავად არიან აგრესიულები. ხო, და ეს უკვე ხალხს აღარ გაკეთებს მობილიზებას, რაც გინდა ახლა ადმინისტრაციული რესურსი გამოიმეორონ ჩართონ როგორც აი დიდ მიტინგზე იყო ადმინისტრაციული რესურსი, ეს არ მოიტანს შედეგს. იმიტომ რომ ეს განწირული იქნება და ჯობს ახლა აი როიძახით რომ აი ჩვენ მაინც შევალთ ევროპაში, ვერ შეხვალთ მაინც ევროპაში. გეუბნებიან? არა, არ მიგიღებთ. ხო დღეს კი კიდე ამერიკის უამრავი განცხადება იყო ამერიკის კონგრესმენების დახმარებას შეგიწყვეთ ხო იყო ამერიკის მხრიდან და ეს უკვე დიდი დარტყმა იქნება საერთოდ. ამიტომ ჯობს თქვენ გახსნილა თქვა თუ გაქვთ ეს რა ქვია რომ ჩვენ იცით რა არ გვაქვს იდეა ფიქსად ევროკავშირში შესვლა და ნატოში შესვლა. ჩვენ მათ უნდა გამოგვიგზავნონ, თვითონ უნდა გთხოვდნენ რომ შემოდით აქ, იმიტომ რომ სტრატეგიულად საქართველოს მათთვის საჭირო, არა მარტო ჩვენ გჭირდება რაღაცა დაუშვათ ევროპისგან, არამედ ევროპასაც ჭირდება რაღაც საქართველოსგან, როგორც სტრატეგიული ტერიტორიისგან. აბა, რას ამსახურება? ხო, ხა ჩვენ მაღალი ტექნოლოგიები არ გვაქვს და მოდი ახლა მეორე უკიდურესობაში ნუ ჩავარდებით და ახლა პატივცემულო მეგობრებო, ქართველებო, თქვენ ერთი სული გაქვთ, როდის ჩამოიყვანთ იმ ამერიკიდან და ევროპიდან იმ მათ მიერ ნახმარ მანქანებს და ჩადებთ თქვენს პატივცემულ უკანალებს, მაპატიეთ. და ახლა ნამეტანი ჭკუის სწავლებასაც ნუ დაუწყებთ იმ ევროპა ამერიკას, მაგრამ დავიცვათ ოქროს შუალედი. რო არც ზედმეტი რაღაცა მოგვივიდეს და არც ჩვენი ღირსება შეილახოს და ჩვენი სუვერენიტეტი რომელიც არ გვაქვს, მაგრამ ნუ ვამბობთ რომ უნდა კონდეს. აი თქვენ რასაც აუბრობთ ბატონ გულბათ, აი მაინტერესებს, აი საითკენ მივდივართ მაშინ? რა მე მესმის რომ იდეოლოგია არა აქვთ, მაგრამ საბოლოოდ იდეოლოგიის ქონა არ ქონა აისახება რეალურ პოლიტიკაზე, ხო? ამაში იჯება ქართული ხალხი. ქვეყანა დაიჯება, ხო? ქვეყანა იქნება კატასტროფის წინაშე. დასაგები ხა ხელისუფლებას და ქართული უცნობა მუშაობს იმ თემაზე, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება, მაგრამ აი ეს გზა ხა თქვენ ყველა ვარიანტი გაშიფრეთ, ხო? აი რა გზა რჩება ისე? რისთვის კეთდება ეს? აი ეს ჭიქაში ქარიშხალიან გამოწეული, ხო? არარსებული პოლიტიკური სიტუაციიდან ქარიშხალი ატეხეს. და რატომ რას ემსახურება ეს? მაინც აი თქვენი აზრით. Ну, раз эмсахურება ეს, ну, არ ვიცი, ბატონმა ბიძინამ განმარტა ეს იმ მიტინგზე სხვათა შორის, ხო? ხო, ითქვა იქ რატომაც ავტეხეთ ჩვენ ეს კანონი ახლა და მომენტი იყო სწორად შერჩეული, ხო? მე ახლა ამაზე კომენტარს აღარ გავაკეთებ, რომ რამდენად ვეთანხმები ან არ ვეთანხმები. ფაქტი არის, რომ ამ კაცმა თქვა, ამიტომ და ამიტომ. და ახლა რამდენად სწორი იყო მისი გათვლა, ეს გამოჩნდება. ოღონდ ის არის რომ ძალიან უსიამოვნო ეტაპის გავლა გვიწევს და არ ვიცი იმ ეტაპის შემდეგ უფრო რაღაცა ნათელი ეტაპი დადგება თუ უარესი, აი ეს არის ახლა საკითხავი, თორე ყველა შემთხვევაში ჩვენ უკვე ვიცით, ხვდებით რომ ძალიან ძიმე პერიოდი აი ახლა არჩევნების წინ და შეიძლება შემდეგაც დაგვიდგეს. აი ნიშანდობლივია კიდე ის ფაქტი ბატონო გულბათ, რომ აბსოლუტურად ეს ტრენდული მოთხოვნად გახდა, რომ ეს არის რუსული კანონი. ეხლა საინტერესო მინიშნება კონგრესმენების წერილში, დღეს რომ გამოაგზავნეს წერილს, ძალიან გამოუსა პასაჟმა, იცით რომ რატომ არის ვიცითო ეს, რომ ფაშისტმაო დუგინმაო ეს თქვაო რომ სწორ გზაზე გეხართო და იმანო ლავროვმა აღიარა და უშენ ეს ჩვენ კონგრესმენების წერილი. კონგრესის წერილში წერია, დიახ, ხო და აი არავინ არ ამბობს ამ რუსული კანონის შინაარსობრივ დატვირთვას. ანუ რაში ეს კანონი რუსული?
ხოდა მე არც მაინტერესებს ბატონო მამუკა, ეს არის ძალიან დაბიოთა კამათია, დაბიოთა ბრძოლა არის. ესე იგი, აი როგორც ჯანსუღ ჩარკვიანმა თქვა, ქაჯობამ გვაჯობა. ქაჯობა არის ორივე მხრიდან და ამათ უკავიათ ეს ასპარეზი. ხა რას ქვია, რუსული, ფრანგული, ჩინური, იგაცო შენს ქვეყანას ჭირდება ეს კანონი თუ არ ჭირდება? აი აქედან დავიწყო, თუ ჭირდება, რატო ჭირდება ახლა? თქვათ ერთი წლის მერე, როდესაც უკან დაიხია შარშა, აქ ლაპარაკი არის მაინც უფრო, ну, მათი მხრიდან, დასავლეთის მხრიდან სიმბოლური დატვირთვა აქვს ამას, აგენტების კანონი რახან შეერქვა ამას ერთხელ დაესვა დამღა. ასე აღიქმება, რომ ესე იგი, თუკი ეს კანონი ამოქმედება, ეს იქნება რაღაცა დაფიქსირება იმისა, რომ ყველა არის აგენტა, თუნდაც არაფერი ვალდებულება არ ქონდეთ ამ აგენტებს და არანაირი წნეხის ქვეშ არ მოყვნენ ფაქტობრივად სახელმწიფოს მხრიდან. ისინი, ასე ვთქვათ, მაინც იქნებიან აღქმულები როგორც აგენტები, მაგრამ უფრო მეტი, რომ ეს არის ალბათ პირველი ნაბიჯი, რომელსაც მოყვება სხვა ნაბიჯები ანტიდასავლური. ამის შიში აქვს დასავლეთს და ამის ინტერესი აქვს დასავლეთს, რომ ეს შეაფერხოს ეს პროცესი. იმიტომ რომ გარკვეული პროცესები, რაც აი ამ განსაკუთრებით უკრაინის სამხედრო ოპერაციის შემდეგ ხო დაიწყო საქართველოსა და რუსეთ შორის და რაღაც პოზიტიური ძვრები, თუმცა უშუალოდ იმ ოპერაციის დაწყების შემდეგ, აი ხო თებერვალში დაიწყო 2022 წელს, აი ზაფხულამდე სადღაც, ზაფხულის ჩათვლით ძალიან ნეგატიური იყო საქართველოს ხელისუფლების პოზიციაც. და მე შეგახსენებთ, როდესაც აი პოლიტპატიმრებმა და მეც შევუერთდი მაშინ ივნისში 2022 წლის ივნისში, როდესაც მოეწყო პრეზიდენტის სასახლის წინ პარკში აქცია, მაშინ პოლიცია მოვიდა, ჩვენს აქტივისტს და მეგობარს მიხეილ აფციაურს წაართვა პლაკატი, რომელზეც იყო ზელენსკი LGBT ფორმაში გამოწყობილი და ეს მონტაჟი არ იყო, ზელენსკის აქვს ასეთი კლიპი, რომ LGBT არის ის თითქოს და ცეკვავს შესაბამის ცეკვას. და ეს სურათი იყო გაკეთებული და გადახაზული, რომ არა LGBT-ს. და პოლიციამ ამის გამო დააკავა ეს პიროვნება. ერთი ღამე გაატარებინა ემაში, იზოლატორში. და ვერ გავიგეთ რაშია საქმე, იმიტომ წინააღმდეგობა არ გაუწევი არაფერი. ესე იგი, მათ აწუხებდათ ეს, რომ ჩვენ ამ იდეოლოგიურ პოზიციებზე ვდგავართ. და 2022 წლის ივნისის მერე რამე ვინმე ჩაკუჩი ჩაარტყა თავში ამათ ერთბაშად, ესე შეეცვალათ ხო თუ რა მოხდა, ეს არის საკითხი. ამიტომ არ მჯერა და აი სული კრეტინი უნდა იყო, რომ ამათ დაუჯერო, ამათი ეროვნულობა, პატრიოტობა, მართლმადიდებლობა, ეს რო ირწმუნო, სრული კრეტინი უნდა იყო, მე მაპატიეთ რა. და საბოლოო ჯამში, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, ბატონო გულბათ, ეს გასაგებია ყველაფერი, მაგრამ იცით, აი ქვეყანა მიდის, აი აშკარად იკოთება, რომ სამოქალაქო დაპირისპირებამდე და დიახ, დიახ. სამოქალაქო, აი ერთი ნაბიჯი გვაკლია. ეს ტრაგედია იქნება. ეს ქვეყანა მეორე სამოქალაქო ომზე დაპირისპირებას ვერ გადაიტანს. ხელისუფლება გინდა, არ გინდა, ვალდებულია, რომ ქვეყანა მიიყვანოს არჩევნებამდე და ჩატარდეს არჩევნები. პასუხისმგებელია. მისი მოცემულობა და დანიშნულებაც ეს არის. სამწუხაროდ, აი არ ჩანს და არ კეთდება ისეთი რაღაცა ქმედითი ღონისძიებები, რომ არ მოხდეს ეს და პირიქით ყოველ დღე ეს დაძაბულობა და პოლარიზაცია უფრო და უფრო ღრმავდება. და აი ამი ეს საფრთხე არის და ეს აშიშროება, ბატონო გულბათ, რომ მე მეცაც გეტყვით, ბატონო მამუკა, ახლა გამახსენდა რამდენიმე დღის წინ ვესაუბრე გივი ვანიშვილს, რომელიც ფრონტზე არის, განაგრძობს ბრძოლას რუსეთის არმიის რიგებში და მათ ასეთი ინფორმაცია აქვს ყოველ შემთხვევაში, აი მებრძოლებს ვინც იქ არიან, რომ ქართული რაღაცა იქ შენაერთი თუ მოკლედ საკმაოდ დიდი რაოდენობით მოხსნილია იქიდან, მეორე მხრიდან უკრაინის არმიის რიგები და მოხსნილია და სადღაც არიან გადაყვანილები. და აქ ახლა ვარაუდის დონეზე ფიქრობენ ისინი, რომ ამ ქართველებს თანდათან საქართველოში შემოიყვანენ. აი სწორედ იმ კონტექსტში, რაც თქვენ ახსენეთ. სხვა შორის ამაზე არის საუბარი, რომ მოარული ხმების დადის, რომ უკრაინიდან აპირებენ. აი ეს არის მოარული ხმა, მე პირდაპირ ფრონტის ხაზზე რა ხმებიც არის რუსეთის ჯარში. მე იმ ხმებს გეუბნებით. ეს ხმები არ არის, ეს არის სამხედრო დაზვერვის მონაცემები ოფიციალური, რომ კი ბატონო, ოფიციალური არ არის, არაოფიციალური, მაგრამ
ეს მონაცემები არსებობს, რომ რაღაცა რაოდენობა ქართველებისა საერთოდ მოიხსნა ფრონტიდან. Да, спецсаумар მოქმედებებში მონაწილეობას აღარღებულობს იქ მონაწილეობას აღარღებულობს და შეიძლება გადმოსროლი იქნან არამგონი ერთბაშ ერთი თვითმფრინავით ეს ხალხი არ ჩამოვა, ინფილტრაცია მოხდება თანდათან და რა მიზნებისთვის როგორ არ ვიცი. და ახლა რაც აი ეს ინფორმაციები მეტად საგულისხმო და ახლა ეს ინფორმაციები რომელიც თქვენა გაქვთ ჩვენა გვაქვს და უამრავი არის ეს ხო სახელმწიფო უშიშრობის სამსახურს უნდა კონდეს წესით ეკრება. ხო, ნუ თუ არ აქვს, ახლა ხო გაიგეს და მოიძიო. რაღაც გარკვეულწილად პრევენცია ხო უნდა მიიღოს ქვეყანაში უშიშრობაზე პასუხისმგებელი, ანუ პრევენციაზე არის უშიშრობის სამსახური, რომელსაც უნდა მოახდინოს, ხო? ამის პრევენცია, აბა მეტი რა დანიშნულება აქვს? მე მგონი მუშაობენ აქ განხრით ბატონო მამუკა, მე ახლა უშიშრობის სამსახური იმით არო ეს როგორც ეძახიან secret service, ხო? დასავლეთში რო საი სამსახური და ეხა მათი მუშაობის შედეგებს ჩვენ ყოველდღიურობაში ვერ დავინახავთ. არც ვითხოვთ. ხო, ჩვენ რაღაცა არის, ჩვენ ვიტყვით, შეიძლება იციან მათ დიდი ხნით ადრე ვიდრე ჩვენ ვიცით, თუ არ იციან დღეს ისეა, რომ სპეცსამსახურები ინფორმაციის 80-85% იღებენ ღია წყაროებიდან. რა თქმა უნდა, ყველაფერი გამჭვირვალეა. ყველაფერი გამჭვირვალე, აქ თვითეს მოსმენაც და ისიც მეორე ხარისხოვანია. ყველაფერი არის ღიად დღეს რაც ინფორმაციები ტრიალებს. ნუ რაღაც სპეციფიური ცალკეული მოიპოვება სპეციალური მეთოდებით, მაგრამ ეს არის, ეხა ამაში არაფერი შემლახავი არ არის, რომ თუ ტელევიზიიდან გაიგებენ პირიქით, ეს ნორმალურია. მაგრამ ის თქვენ რაც ბრძანეთ, რომ სამოქალაქო დაპირისპირება, ჩვენ ეს თქვით, ვივარაუდეთ ადრეც, ამაზე ვისაუბრეთ, მე აქ ვიყავი, მაშინ სხვა ჟურნალისტი იყო, მაგრამ ეს ესე არის, იმიტომ რომ დასავლეთი არაფრით არ შეელევა საქართველოს დღეს. არაფრით არ შეიძლება. აი რატომ? იმიტომ რომ მაშინ მან უნდა უარი თქვა მთლიანად რაიმე გავლენაზე კავკასიაში. ის სომხეთსაც კარგავს, რომელიც თავის ხარეზე გადმოიბირა ასე თუ ისე ფაშინიანის მთავრობა. მას ბერკეტები ეკარგება თურქეთზე გავლენისა, აზერბაიჯანზე, კასპიის და უნდა ამოიკვეთოს ირანის პრევენცია. ხო, ნუ ახლა იქ ცოტა ჩახლართულია უფრო რთულად, აი იქ ისრაელის ფაქტორიც არის აზერბაიჯანთან. ესეც მოკლედ ძალიან ირევა ეს კონფიგურაცია და ამიტომ თვითონ ახლა მე დასავლეთზე ვლაპარაკობ, შეერთებულ შტატებზე პირველ რიგში და ევროპაზე ასევე, რომ მათ რო ფეხი არ მოეკვეთოთ ჩვენი რეგიონიდან, აღმოსავლეთ შავი ზღვისპირეთიდან და კასპიის ზღვის რეგიონზეც რაღაცა გავლენები რო აქვთ ისეთი სუსტი, მაგრამ მაინც აი ეს გავლენაც დაეკარგება მათ. ამიტომ საქართველოს დათმობა არაფრით არ შეიძლება მათთვის. და მე იმიტომ ვამბობ, რომ თუ ჩვენ თქვა შორდები დასავლეთს და ნაბიჯ-ნაბიჯ, ეხლა ჩინეთის გავლენა ეკონომიკური, აი უნგრეთში რა უნდოდა ეხლა სიძინპის, ხო რა უნდოდა, აბა თქვათ, რა ამ შედარებით პატარა ევროპულ ქვეყნებში, რატომ რომ იქ საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიური ქვეყნებია თავისი ელექტრომობილების ქარხნების წარმოებას გეგმავს და მას ჩინეთს უკვე ადრიატიკის ზღვიდან უნგრეთამდე გარკვეული აქვს, რომ გზას და კომუნიკაციებს იგი ფლობს მონტენეგროდან სერბეთის გავლით უნგრეთამდე. დიახ, ეს დიდი ის მიდის თამაში, თამაში რაღა თამაში, ბრძოლა ქვია ამას, გეოპოლიტიკური ბრძოლა. და ჩვენც აი ამ სისტემაში მოვიაზრებით. ყველაფერი ერთმანეთთან არის ჩახლართული და გადაკვანცული. ისე ახლა თქო რომ თუ ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა 2-3 დღის წინ დაახლოებით, როდესაც მოსკოვში ერთმანეთს შეხვდნენ რუსეთის პრეზიდენტი პუტინი და სომხეთის პრემიერ-მინისტრი ფაშინიანი, მან საუბარი იყო ჯარის გამოყვანაზე, მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტი მოხდა, ბატონ გუბათ მიმოქცევთ ყურადღება. სომხეთმა რუსეთის ჯარი თავის საზღვრებზე მაინც დატოვა. თურქეთისა და ირანის საზღვრებს კვლავ იცავს რუსის ჯარი. მან გაიყვანა ჯარი ის და ის ძირითადი ნაწილიც გიუმრიში როდგას ის ბაზა ისიც დარჩა, კი გაიყვანეს ზვარტნოცის აეროპორტიდან და რაღაც-რაღაცა წრუწული კიდე ისინი, მაგრამ ძირითადი ჯარი მაინც დარჩა რუსეთის და ეს ინფოზე არ დაგავიწყლეთ, რომ ყარაბახიდან სამშვიდობო მისიით შესული რუსეთის ჯარი გამოვიდა და სრულიად დატოვა. ანუ იქ უკვე რუსის ჯარი, რუსეთის ჯარი არ არის ყარაბახში და ეს ძალიან აი კავკასიისთვის, რაც თქვენ ბრძანეთ, ძალიან გეოპოლიტიკური წყობისთვის ძალიან საინტერესო ფაქტები ხდა. რა თქმა უნდა, ანუ ეს იქნება ერთგვარი ბალანსი იმისა, რა პოლიტიკას აწარმოებს ფაშინიანი, თუმცა ეს მისი მთავრობის ნებაც არის, რომ იყოს რუსეთის
რუსეთის იქ ძალით არ დგას რუსეთის არავის თავს არ აყოლს რუსეთი თავის სამხედრო ყოფნას იქ მაგრამ სომხეთი რაც არ უნდა ევროპა ამერიკისკენ გადაიხაროს მან სომხეთში იციან თვით ამ ლიბერალურმა ძალებმაც რომ გარკვეული გარანტი არის ყოველთვის რუსეთი პირველი რიგის გარანტი რომ თქვათ არ მოხდება რაღაც სომხური სახელმწიფოს ხელყოფა როგორც ასეთის და ეს ჯერ კიდევ პროცესია ამას დავაკვირეს ახლა ესე მოკლე პერიოდში ვერ ვიტყვი ამას მაგრამ ის რომ ზოგადად ახლა რუსეთთან ეს უაზრო დაპირისპირება რომელიც წამოიწყო დასავლეთმა ხო ყველგან ცუდად უბრუნდება ახლა ჩვენ კავკასიის რეგიონზე ვსაუბრობთ მაგრამ აი დღეს კითხულობდი გერმანულ პრესას ველტამ ზონტაგის ინფორმაციებით რომ ჩატარდა გამოკითხები გერმანული საწარმოები, დიდი საწარმოები, რომ გერმანია არის ძალიან მაღალ ტექნოლოგიური და ლიდერია დღემდე ერთ-ერთი წარმოებებში და მათ წარმოიდგინეთ 70% ამ წარმოებებისა. უფიქსირდებათ, რომ დენი ეთიშებათ რაღაცა პერიოდი, ანუ 3 წუთზე ნაკლები რომ იყოს გათიშვა. მაღალ ტექნოლოგიური საწარმოსთვის იმ წარმოების პროცესისთვის საკმაოდ დამაზიანებელია და არის ხშირი შემთხვევები, როდესაც 3 წუთზე მეტხანს ეთიშება დენი და რატომ არის ეს დენის გათიშვა, ამის მიზეზებს ღიად არ ამბობენ. იმიტომ რომ ჯერ არ არის ისეთი კანონი იქ, რომ დაავალდებულოს ეს მწარმოებელი ამ ელექტროენერგიის წარმოებელი კომპანიები რომ დადონ ღიად რომ რატომ ეთიშება. ეს არის სისტემის კრიზისი, იმიტომაც ეთიშება. და აი იმის კრიზისი, იმის შედეგია რომ რუსეთთან მათ გაწყვიტეს ის ენერგეტიკული კავშირები, რომლებიც წინათ იყო. და მათ შორის ბუნებრივი აირის მიწოდების საკითხში. ეს კიდევ უფრო ძვირი დაუჯდება თანდათან დასავლეთს. ბატონ გულბა, აი იგივე ახლა აი ჩვენ რეალობას რო დაუბრუნდო, იგივე აი დღევანდელი დაანონსებული აქცია იწყება თუ დაიწყო უკვე, აი ეს აქციების პერმანენტული ხასიათი უკვე სხვა მოთხოვნებია, უკვე არა კანონზე საუბარი, არამედ უკვე მთავრობის გადადგომაზე, მთავრობის ასვლაზე და იარლიყი მიკრული, რომ ეს არის უკვე რუსული მთავრობა, ეს არის, ანუ პირდაპირ, ხო, პირდაპირი მნიშვნელობით არის დეფინიცია, ანუ იმისა, რომ სახელდება ეს არის რუსული თამაში და რუსული მთავრობა. ანუ დაიგივებულია რუსეთის ძალასთან, ანუ რუსეთის როგორც გინდა ისე ვთქვათ, წარმომადგენლობასთან, მის ფილიატთან, დღევანდელი ხელისუფლება. ეს აქციებიც ამას ემსახურა, აი თქვენი შეფასება, აი ამ აქციებთან დაკავშირებით. ლოგიკურია, ახლა იქიდან სააკაშვილმა რომ შემოუთვალა მათ, რომ რა არჩევნები, რის არჩევნები, არჩევნები უნდა ჩაატაროს დროებითმა ტექნიკურმა მთავრობამ. ანუ გარდამავალი. ხო, ახლა ის რაც გინდა სულელი იყოს, ამ დღევანდელ იმიჭიბოჭო ოპოზიციაზე მაინც მეტი ტვინი აქვს. იმას ის ავატყოფია მართალია ხო ვერ არის მაგრამ ის გიჟიც ძალიან პრაგმატული გიჟია და სწორს უთვლის იმიტომ რომ ახლა თუ ოცნებამ ჩაატარა არჩევნები ხო ხა მაპატიეთ მაგრამ CSKO-ს თავმჯდომარის მეუღლე როდესაც იმ ქართულ ჯგუფში თუ ქართულ ბანკში თუ რაღაც ქართულში მუშაობს ნუ გასაგებია იქ უკვე ხო და ეხლა რაღაცა ნაწილი იქ იქნება ელექტრონული არჩევნები. ამაზეც არავინ ლაპარაკობს, რომ ის ელექტრონული რამდენად საიმედო. ეხლა გონიათ რომ ახან ელექტრონული და იქ ბლოკჩეინში მივა ეს ხმა, ეს ხელს ვერავინ ბლოკჩეინში კი, მაგრამ აი სანამ ბლოკჩეინამდე მივა და ეს ელექტრონული ინფორმაცია უნდა გადავიდეს იქეთ, ხო? აი ამ მომენტში პროგრამა თუ იქნება ჩართული რომ ან ქართულ სერვერებზე რომ ეს ხმა როგორ განაწილდეს, რას აიწავა. აი აქ არის უკვე ძალიან დიდი კითხვის ნიშნები. ეს ობიექტურად რომ თქვათ და ახლა ოპოზიცია ისედაც იძახის, რომ აი ჩვენ არ ვენდობთ CSKO-ს თავმჯდომარეს, არ ვენდობთ ამ მთავრობას და ყველაფერს ესენი გააყალბებენ. ლოგიკურია, რომ მოხდეს რაღაც არეულობა იმისთვის, რომ მთავრობა, დღევანდელი მთავრობა თუნდაც არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე იძულებული გახდეს რომ გადადგეს, რაღაცა კოალიციური დროებითი შემოაყალიბოს და მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა ეს მთავრობაც ამას ყველანაირად შეეწინააღმდეგება და შეიძლება მართლა კიდევ ერთხელ ჩვენ დანანებით ვამბობთ ამას და ვცდილობთ რომ პრევენცია მოხდეს ამ სისხლის ღურისა, მაგრამ სისხლი დაიღურება.
ხო, მაგრამ აი ისევ ამ აქციებს უტრიალებთ რა, იმიტომ რომ ეს აქციებია დღეს ამყვანი და ამ აქციები, ეს აქციები ქნიან პოლიტიკურ სურათს, ხო? ეს აქციები, ბატონო გულბაათ, არის ხო პოლიტიკური, მაგრამ შეიძლება აი მირნი უკაცრავად, ხო, შვიდობიანი იყოს, მაგრამ არ უჩანს ამ აქციებს შვიდობიანი პირი. აი ეს არის ამ ქვეყნის ტრაგიკული მოვლენა. აი ის რაციონალური მარცვალი თუ შეიძლება ასე ვთქვა, აი ამაშიდებს, რომ ეს აქციები არ არის სამშვიდობო იმის მატარებელი. გეთახმებით, ეს გარეგნულად რაღაცა განსხვავებით თქვათ იმავე შარშანდელი მოვლენებიდან, მარტის მოვლენებიდან და ნუ მით უმეტეს 2019 წლის ივნისის ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამე და იმისგან განსხვავებით მომიტინგების მხრიდან ბევრად უფრო ნაკლები ძალადობა არის პირდაპირი. მაგრამ გაცილები დიდი ეს შეფარული მუხტი ძალადობისა დღეს. ამან არ უნდა შეგვიყვანო შეცნობაში ამ გარეგნულმა მშვიდობიანობამ. მე თვითონ ვიგრძენი ეს მუხტი, მე მომიწია, მაინც და მაინც იმ ღამეს მომიწია, გასვლამ და თან ბანკში რაღაც და მოხდი ზუსტად მორიგე ბანკში იქ, სადაც ესენი ტრიალებდნენ. და ესე იგი, ნუ ერთი ის იყო, რომ რაღაცა ყოფილიყო შარზე იყვნენ და იმ ღამეს იყო იმ გმირთა მოედანზე, რომ გააჩერეს მოქალაქეები, მანქანეთი, გოგონა ატირეს იქ, აგინეს, ლანძღეს და ეს ძალიან სერიოზული მუხტია ძალადობის ჩადებული. ეხლა პოლიციამ და უშიშროებამ, ნუ ვიცის იმედია თავის საქმე, მაგრამ ზედმეტი ძალადობითაც არ უნდა უპასუხონ ამას. ჯობია გაანეიტრალონ თავიდან ეს მოთავეები ვინც არიან, აი ვიზეც იციან, რომ იღებს იმ ბინძურ ფულს იმისთვის, რომ ქვეყანაში არეულობა შემოიტანოს, ისინი უნდა გაანეიტრალონ და არა მართლა ის პატარა ისინი გოგობიჭები, ვინც დადიან იქ და შეიძლება ისინიც ფულს იღებენ, რომ რაღაცა იქ ხაჭაპური ჭამონ და ისეს, ხო? მაგაზე არ არის. აი ეს ორგანიზატორები არიან გასანეიტრალებლები, ვინც ამათ აქეზებენ და ამათ ურევენ ტვინს და ცხოვრებას. და ჩვენ ყველას, მათთან ერთად ჩვენ ყველას. რომ ამ აქციების უკანას და შეიძლება ერთ ფიგურაულად ვამბობ, მაგრამ ამ აქციებში დგანან ის ძალები, რომლებსაც რევანშისტული ძალები ქვია და რომელსაც აქვს წურული და სურვილი იმისა, რომ კლავ დაბრუნდა ხელისუფლება. ეს უარესი ძალებია, ბატონო მამუკა, ეს არ არის მარტო ის ყოფილი ნაცების რევანში. ეს გაცილებით, ეს არის იმ მაიდანზეც, მე სულ ვამბობდი უკრაინის მაიდანზეც, ის არისო ტიმოშენკო იულიას და იმათი რევანში. ეს ახალი ფენა შეიქმნა, ახალი ძალები შეიქმნა და მე სულ ვამბობდი ამას, რომ ახალგაზრდები საშო, აი ვინ იქნება ოპოზიცია და აი ვინ არის ოპოზიცია. ამ არასამთავრობოების ხელით, მათი იდეოლოგიით გამოზრდილი, გამოჩეკილი სხვა ხალხი გამოჩნდა ახლა კიდევ. ჯერ არ არიან ლიდერები და ქართველებს რა თქმა უნდა ყოველთვის ლიდერები ჭირდებათ, ბელადები. ქართულად ლიდერი ისე რომ ვიცოდეთ, ბელადია. ეს ისე სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. მადლობა ბატონო გულბაათ. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლდათ ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი პროფესორი გულბაათ რცხილაძე. მცირე ჭრის შემდგომ დაგიბრუნდებით.